დადგება თუ არა ჯენფესთან დაკავშირებით დაწყებული გამოძიების ფარგლებში მისი დამფუძნებლის გიორგი სიგუას პასუხისმგებლობის საკითხი საგამოძიებო სამსახურის უფროსის შეფასებები რამდენიმე წუთში. კახეთის რეგიონში მევენახეების შემოსავლებმა 60 მილიონ ლარს მიაღწია, ჩააბარებული ყურძნის რაოდენობა კი 50394 ტონას აღწევს. სულ რამდენიმე წუთში საქმის კურსის კითხვებს სოფლის მეურნეობის მინისტრი ლევან დავითაშვილი უპასუხებს. უკანონოდ მოჭრილი ხეები საქართველოში და ზარალი, რომელმაც 2,5 მილიონ ლარს მიაღწია. დეტალები ჩვენს ეთერში. შუადღემშვიდობის საქმის კურსი იწყებს თქვენთვის პირდაპირ ეთერში მუშაობას და ამას ბექა ბაციკაძე წარმოგიდგენთ. საგამოძიებო სამსახური გიორგი სიგუას პასუხისმგებლობის საკითხს არ გამორიცხავს. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის უფროსი ლევან გამყრელიძე აცხადებს, რომ ამ ეტაპზე ჯენფესთან დაკავშირებით ბრალდებული სახით პასუხისმგებაში მისაცემი პირი გამოკვეთილი არაა. ამის შესახებ გამყრელიძემ ჟურნალისტებს კახეთში გამართულ მედია სემინარზე განუცხადა და დასძინა, რომ მიმდინარეობს გამოძიება. ამასთან ჟურნალისტის კითხვაზე შესაძლოა, რომ გიორგი სიგუას პასუხისმგებლობის საკითხი დადგეს. ლევან გამყრელიძემ შემდეგი პასუხი გასცა. თუ დანაშაული გამოიკვეთა, რატომაც არა, მაგრამ ჯერ ეს არ ვიცით. ამ ეტაპზე ბრალდებული სახით პასუხისმგებაში მისაცემი პირი გამოკვეთილი არ არის. მიმდინარეობს გამოძიება, დოკუმენტაციის თემატური რევიზია, მოწმეთა გამოკითხვები. დაველოდოთ გამოძიების შედეგებს, რომლის მიხედვითაც გამოიკვეთება პასუხისმგებაში მისაცემი პირი ან პირები. სანამ მტკიცებულება არ იქნება, ვინმეს ბრალეულობაზე საუბარი არ შეიძლება, რომ არ დაირღვეს უდანაშაულობის პრეზუმპცია. საპარლამენტო უმრავლესობის წევრი დავით ჭიჭინაძე კომერციული ბანკების აქციონერებისათვის არაპროფილური საქმიანობის შეზღუდვას ითხოვს. აღნიშნული ინიციატივით ფრაქცია ქართული ოცნების დეპუტატი პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის ხდომაზე გამოვიდა, სადაც საქართველოს ეროვნული ბანკის შესახებ ორგანულ კანონში ცვლილებების პროექტი განიხილეს. მიმდინარე წელს საქართველოში 35741 ძირი ხე მოიჭრა. უკანონოდ გარემოზე მიყენებულმა ზიანმა კი 2,5 მილიონ ლარზე მეტი შეადგინა. სატყეო სააგენტოს ინფორმაციით 2017 წლის 1 იანვრიდან აგვისტოს ჩათვლით 2474 სამართალდარღვევის ფაქტი გამოვლინდა და ინფორმაცია სამართალდამცავ ორგანოებს გადაეგზავნათ. უკანონოდ ტყით სარგებლობის ფაქტები გამოავლინეს. ასევე გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის თანამშრომლებმაც მიმდინარე წლის 1 იანვრიდან 14 სექტემბრამდე გამოვლინდა უკანონოდ ტყით სარგებლობის 1103 ფაქტი, ხე-ტყის ტრანსპორტირების წესების დარღვევის 844 ფაქტი. 2017 წლის ორ კვარტალში მთლიანი შიდა პროდუქტის მაჩვენებელმა მიმდინარე ფასებში 9 მილიარდ 66 მილიონი ლარი შეადგინა. წინა წლის შესაბამისი კვარტლის მიმართ მთლიანი შიდა პროდუქტის რეალური ზრდა 4,7%-ის დონეზე დაფიქსირდა, ხოლო დეფლატორი გაიზარდა 5,9%-მდე. საქსტატის წინასწარი მონაცემებით მთლიანი შიდა პროდუქტის დარგობრივ სტრუქტურებში ყველაზე დიდი წილით გამოირჩევა მრეწველობა და ვაჭრობა, შემდეგ პოზიციებს იკავებს სოფლის მეურნეობა, მეთევზეობა, ტრანსპორტი და კავშირგაბმულობა, მშენებლობა, სახელმწიფო მმართველობა და ასე შემდეგ. პეკინის ქუჩა ოფიციალურად 21 სექტემბერს გაიხსნება. განცხადება თბილისის მერმა დავით ნარმანიამ გააკეთა. მისი თქმით, ყველა სახის ძირითადი სარემონტო სამუშაოები დასრულებულია და პეკინის ქუჩა 5 შაბათს გაიხსნება. შეგახსენებთ, პეკინის გამზირზე გზის რეაბილიტაციის პროექტი მიმდინარე წლის ივნისში დაიწყო. ქუჩაზე გამოიცვალა მიწისქვეშა კომუნიკაციები, მოპირკეთდა ასფალტი, ასევე მოეწყო ველობილიკი. რთველი 2017 სეზონზე კახეთის რეგიონის მევენახეების მიერ ღვინის კომპანიებში ყურძნის რეალიზაციის შედეგად მიღებულმა შემოსავალმა 60 მილიონ ლარი შეადგინა. 18 სექტემბრის მონაცემებით კახეთის რეგიონში გადამუშავებული 50000 ტონა ყურძენი, აქედან 20100 ტონა რქაწითელი, 25600 ტონა საფერავი, 1700 ტონა კახური მწვანე, დანარჩენი კი სხვადასხვა ჯიშის ყურძენია. კახეთის რეგიონში ღვინის კომპანიებს ყურძენი 5845-მა მევენახემ ჩააბარა. რთველი 2017-ის მიმდინარეობაზე უფრო მეტ დეტალს სოფლის მეურნეობის მინისტრი ლევან დავითაშვილი გვეტყვის. შუადღემშვიდობის ბატონო ლევან, მადლობა რომ ხართ. საქმის კურსის სტუმარი. პირველ რიგში ბოლო მონაცემები რა გვაქვს, რამდენი ღვინის ქარხანაა ჩართული ამ პროცესში და შემოსავლების შესახებ თუ შეიცვალა, ასე ვთქვათ, დღეს დილის 10 საათის მონაცემები ქონდა ჩვენ. დიახ, მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. მოგახსენებთ, რომ რთველი მიდის ძალიან შევიდა აქტიურ ფაზაში. შეგვიძლია ვთქვათ, რომ
ეხლა პიკს უახლოვდებით და დაახლოებით როგორც თქვენ აღნიშნეთ 50,000 ტონაზე მეტია უკვე ყურძენი გადამუშავებული 60 მილიონ ლარს გადასცა მონაცემებით ჩვენი მონაცემებით ის შემოსავალი რომელიც ფერმერებმა მიიღეს ყურძნის ანაზღაურების შედეგად და ჩვენ ვხედავთ რომ ყოველდღის განმავლობაში ჩვენ გვექნება 5,000 ტონაზე მეტი ყურძნის გადამუშავება შემდგომი რამდენიმე დღის განმავლობაში საბოლოოდ ჩვენ ველოდებით რომ საკმაოდ მაღალი მოსავალი გვექნება და 150,000 ტონა ინდუსტრიულად უნდა გადამუშავდეს ყურძენი თუმცა ვნახოთ როგორი წარიმართება რთველი და ბოლოს დაველოდოთ მონაცემებს მაგრამ წინასწარი პროგნოზები ყოველ შემთხვევაში დამაიმედებელია გვეუბნება იმას რომ ჩვენ კარგი მოსავალი გვაქვს მიუხედავად იმის რომ ქონდა გვალვა, ქონდა სეტყვა, ყველა ის კლიმატური გამოწვევა რომელიც სოფლის მეურნეობას უკავშირდება ხოლმე მაგრამ ამის მიუხედავად რაოდენობა არის კარგი და არის ასევე კარგი ბატონო სეტყვა ახსენეთ თქვენს რამდენიმე სოფელში სეტყვის შედეგად დაზიანდა მოსავალი ამასთან დაკავშირებით ქარხნება გამოთქვეს ასე ვთქვათ სურვილი რომ ჩაიბარებდნენ ისინი ამ გაფუჭებულ ასე ვთქვათ დასატყვილ მოსავალს ეს პროცესი მიმდინარეობს თუ არა და რა ფასში ჩაიბარეს ან გლეხებმა მიმართეს თუ არა უკვე სააკოორდინაციო შტაბს რომელიც ფუნქციონირებს პრინციპში კი ბატონო, რა თქმა უნდა, ბოლო წლებში როგორც იცით, ორგანიზებულად ტარდება ხოლმე რთველი, შესაბამისად არის სამუშაო ჯგუფი, რომელიც ყოველ პროცესს უწევს კოორდინაციას, შესაბამისად ასეთ ექსტრემალურ პირობებშიც რა თქმა უნდა ჩვენ გვაქვს პასუხი. ეს უკვე ფაქტიურად შემოსული, დამწიფებული ყურძენია, შესაბამისად ამიტომ ის რაც გადარჩა პრინციპში გამოსადეგია და ამიტომ დიდი ზარალი უკვე მევენახეებს ამ კუთხით არ მიადგა, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც მეღვინე საღვინე კომპანიების ზატყოფნაც საკმაოდ დიდი იყო. ანუ პრინციპში მთავარი ამ შემთხვევაში ოპერატიულად რაც შეიძლება სწრაფად მოხდეს ყურძნის გადამუშავება, უფრო მეტი ზიანი არ მივიღოთ და ეს აბსოლუტურად მიღწეული იქნა, იმიტომ რომ სრულად იყო მობილიზებული ერთის მხრივ ჩვენი შტაბი, მეორეს მხრივ ღვინის საწარმოები და ამიტომ მოსახლეობას ამ მხრივ დაგვიანება არ მოხდა რა, შეფერხება არ ქონია და ყურძნის გადამუშავება შეძლეს. კი ბატონო, საკოორდინაციო შტაბების დონეზე რა სახის შეტყობინებები შედის და რა ფორმით ეხმარებიან ისინი აი ამ პროცესში ფერმერებს? ну, იცით რომ 24 საათიანი ცხელი ხაზი 15:01 სოფლის მეურნეობის სამინისტრო ცხელი ხაზი მოქმედებს. ჩვენ ახლა გვაქვს საკმაოდ ისეთი ინტენსიური ფაზა სოფლის მეურნეობაში, შესაბამისად მოსავლის დაბინავების პირობებში ეს არის 24 საათიანი. ამ ცხელ ხაზზე პრინციპში ყველა ინფორმაციაზე შეიძლება პასუხის მიღება, ყველა იმ კითხვაზე, რაც შეიძლება ფერმერებს, მევენახეებს თუ სხვადასხვა კუთხეში სხვადასხვა ფერმერს აწუხებდეს. ჩვენ მთლიანად მობილიზებული ვართ, შესაბამისად ხდება დაკვალიანება ფერმერების სად როდის შეიძლება მათ დაკრიფონ, ჩააბარონ ყურძენი ისე რომ შეფერხებები არ იყოს. თავარი გამოწვევა, როდესაც ესეთი კარგი რთველი გვაქვს და ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მიდის უხარვეზოდ, მიდის აბსოლუტურად მაღალ დონეზე ორგანიზებული, ასევე კარგი საბაზრო კონიუნქტურა, კარგი ფასები გვაქვს და მევენახეების შრომის ანაზღაურება ფიქრობ დაფასებულია, არის ის რომ არ ქონდეს რიგები, თუმცა ესეც თამდევი პროცესია რთველის, იმიტომ რომ ჩვენ მოკლე პერიოდში დიდი მასა უნდა გადავამუშავოთ, მაგრამ რაც შეიძლება რომ ეს იყოს მინიმალიზებული, ეს არის მთავარი ამოცანა ჩვენი სამუშაო ჯგუფის. ბატონ ლევან, თველი 2017 კიდევ ერთი რამით არის გამორჩეული წელს სახელმწიფოს თქო სუბსიდიიდან გამოვიდა ნაწილობრივ პრინციპში დიდი წილით, ასე ვთქვათ, ნაწილობრივი სუბსიდია დარჩა, ამ მიმართულებით ვთქვათ, რა თანხებია გაცემული თუ გვაქვს უკვე მონაცემები? კი ბატონო, ჯერ არაფერი არ გაგვიცია და ფაქტიურად ღვინის წარმოების მიმართულებით ჩვენ სუბსიდიები მოხსენით და ეს არის ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, რომელიც ჩვენ მივიღეთ, მაგრამ რომლისკენაც ჩვენ მივდიოდით ნაბიჯ თანმიმდევრულად და ამაზე არაერთჯერ ქონდა განცხადება გაკეთებული, რომ ჩვენ, რა თქმა უნდა, ჩვენი პოლიტიკა არის მიმართული იმისკენ, რომ სუბსიდიების რეჟიმიდან უნდა გამოვიდეთ. ფასის სუბსიდირება ეს არ არის ჯანსაღი, ეს არ არის საჭირო, იმიტომ რომ მდგრადი უნდა იყოს საბაზრო ურთიერთობებზე დაფუძნებული უნდა იყოს მევენახეობის განვითარება და ეს არის ჩვენი ამოცანა. უბრალოდ აქ უნდა მივსულიყავით ისე რომ დემოტივაცია არ მომხდარიყო მევენახეების, შეგვენარჩუნებინა ის დადებითი ტენდენციები, რომელიც უკავშირდებოდა ახალი ვენახების გაშენებას, რაც მნიშვნელოვანი სანედლო ბაზაა, სწორედ იმის, რასაც უკავშირდება, რაც კავშირშია უბრალოდ ღვინის წარმოებასთან და მერე ქართული ღვინის ექსპორტთან. ეს სიტუაცია მივიღეთ, ჩვენ დავინახეთ, რომ ქართული ღვინის ექსპორტი არის მნიშვნელოვნად მზარდი და აქედან გამომდინარე საჭიროება და წნეხი არ იყო, რა თქმა უნდა,
ფასის სუბსიდირებაზე ჩვენ ამას მოუხსენით და მივიღეთ ალბათ აბსოლუტურად სწორი გადაწყვეტილება. ამ შემთხვევაში მევენახეთა ინტერესები შენარჩუნებულია. კერძო სექტორიდან მოთხოვნა არის საკმაოდ დიდი და მნიშვნელოვანი, ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ჩვენ რაც ბოლო წლებში გაგვიკეთები არის ის, რომ მოხდეს კერძო სექტორის კონკურენტუნარიანობის ზრდა, იმიტომ რომ სწორედ ეს არის საფუძველი იმისა, რომ წარმატებით ჩატარდეს ხოლმე წელსაც და მომავალ წლებშიც რთველი და სწორედ კერძო სექტორის კონკურენტუნარიანობის ზრდაზე იყო მიმართული ყველა ის ღონისძიება, რაც სახელმწიფომ ჩაატარა. ერთის მხრივ ის თანადაფინანსების პროექტები, რომელიც საწარმოების მოდერნიზაციას უკავშირდებოდა, ახალი საწარმოების დაფუძნებას და დაფინანსებას უკავშირდებოდა და მეორე მხრივ ის პოპულარიზაციის და მარკეტინგის ღონისძიებები, რომელიც ცნობადობას ქმნიდა ქართულ ღვინოზე. ბატონ ლევან, სხვა თემებთან დაკავშირებით მაქვს რამდენიმე კითხვა, მაგრამ ღვინის და ზოგადად რთველის და ღვინის თემა რო გავაგრძელოთ, ბორდოში მიმდინარე გამოფენაზე მინდა კითხოთ, სადაც საქართველოს თქო გამოფენათა ციკლის მასპინძელია და მიწვეული ქვეყანაა, მის მნიშვნელობაზე როგორ შეაფასებდით მას ზოგადად თქვენ პოპულარიზაცია და ასე ვთქვათ კონკურენტუნარიანობაც ახსენეთ ქართულ ღვინოს? რა თქმა უნდა, ფიქრობ, რომ ალბათ ყველაზე დიდი გამოძახილი იმის, რაზეც დღეს ვსაუბრობთ, იმ ცნობადობის შექმნის კუთხით, ეს არის დადასტურება იმის, რომ საქართველოს არის ღვინის სამშობლო და სწორედ ამ სათაურით საქართველოს ღვინის აკვანი გაიმართა 4-თვიანი ექსპოზიცია ბორდოს სოფლიო ცივილიზაციის ცენტრში. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ადგილი დღეს რაც ღვინოს უკავშირდება დედამიწაზე, ღვინის კულტურას უკავშირდება. ყოველ შემთხვევაში ეს არის თანამედროვე სამუზეუმო ცენტრი და სიმბოლურია ეს არის ბორდოში და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეს ცენტრი ადასტურებს რომ საქართველოს არის ღვინის აკვანი. სწორედ ამიტომ სიმბოლური დადასტურება საქართველოს მოწვევა როგორც პირველი სტუმრის და ამავე დროს ქვევრის მუდმივ ექსპოზიციაში ჩართვა იმის აღსანიშნავად რომ ეს არის განსაკუთრებული კულტურული მემკვიდრეობის ნაწილი. იცით რომ იუნესკომ ქვევრში ღვინის დაყენების მეთოდი აღიარა არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლად და ზუსტად ესეც ჩვენ კომუნიკაციას რა თქმა უნდა ხელს უწყობს და ყველა ეს დეტალი ადასტურებს იმას რომ მსოფლიო რუკაზე საქართველოს როგორც ღვინის წარმოებელი ქვეყანა, ღვინის უძველესი მწარმოებელი ქვეყანა და საინტერესო ქვეყანა გამოჩნდა და ეს არის რა თქმა უნდა იმის წინაპირობები რომ ქართული ღვინოზე უფრო მეტი ინტერესი იქნება იმ სამიზნე ბაზრებზე სადაც ჩვენ რა თქმა უნდა აქტივობები გვაქვს, მეტი იქნება მოთხოვნა და წარმატებული იქნება უფრო ქართული ღვინის ინდუსტრია. საფრანგეთში იმყოფებოდა ჩვენი გადამღების ჯგუფიც და თემაზე საინტერესო რეპორტაჟი გვექნება სულ რამდენიმე წუთში. ბატონ ლევან, საქართველოს ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლის წინასწარი მონაცემები გამოქვეყნდა 2 კვარტლის. ამასთან დაკავშირებით მინდა რომ ამ თემაზე გადავიდეთ. სოფლის მეურნეობის სექტორში მოცულობის შემცირება გვაქვს 2.4% 2016 წლის პირველ ნახევართან შედარებით. რატომ რითი ახსნით ამ მონაცემებს? მოდით ძნელი ახლა კონკრეტული ანალიზის გაკეთება ვიდრე საბოლოო მონაცემები არ გვექნება შემდგომ შეიძლება ვიმსჯელოთ და დეტალურ ანალიზს რა თქმა უნდა სოფლის მეურნეობის სამინისტროც გააკეთებს იმაზე თუ რამდენია GDP-ში სოფლის მეურნეობის წვლილი. ზოგადად მინდა გამოეხმაურო იმ მონაცემებს რომელიც თქვენც აღნიშნეთ გადაცემაში, ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი შედეგები და აქ ეს შედეგები რა თქმა უნდა არის პირდაპირ მასში იმ პოლიტიკასთან რომელსაც საქართველოს მთავრობა ეკონომიკური პოლიტიკის მიმართულებით ახორციელებს. ეს უკავშირდება იმ 4 პუნქტიან გეგმას რომელიც პრემიერის ინიციირებით ჩვენ დავიწყეთ, რომელიც რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხის რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულების რეფორმას გულისხმობს და ვფიქრობ რომ ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო მონაცემი მაჩვენებელი რეგიონში. ამით უკვე ჩვენ არაერთი წელია გამოვირჩევით, მაგრამ ეს განსაკუთრებით ეხმიანება იმ პოლიტიკას რომელიც ჩვენ გვაქვს და ადასტურებს რომ ჩვენ სწორი გზით მივდივართ, რომ ჩვენ გვინდა სწრაფი ეკონომიკური ზრდა იმისთვის რომ ის ამოცანები რომელიც ჩვენ გვაქვს მივახციოთ მოკლე დროში და ვფიქრობ რომ ეს არის საკმაოდ ამბიციური განაცხადი იმ ყველაფრის რასაც ჩვენ ამორჩევლებს პირდებოდით იგივე შარშან როდესაც წავადგინეთ მთავრობის სამოქმედო გეგმა. ბატონ ლევან, მონაცემებთან დაკავშირებით რომელიც არის მთლიანი და ზოგადად ამასთან დაკავშირებით ჩვენ საღამოს მათ შორის სოფლის მეურნეობა იქნება. საღამოს ეთერში გვექნება ჩართვა და ამ მონაცემებზე ვისაუბრებთ, თუმცა ის სოფლის მეურნეობის კუთხით კიდევ მინდა კითხოთ. პირველი კვარტლის მონაცემებიც იყო რომ სექტორში ბრუნვა იყო 635 მილიონი, იქაც შემცირება იყო 1.5%-ით. ანუ სოფლის მეურნეობის სექტორიც ერთ-ერთი პრიორიტეტია და მთავარი პრიორიტეტი საქართველოს მთავრობისთვის და მისი განვითარება. ანუ პროდუქტიულობაც რეალურად არ იზრდება. ანუ რატომ აი ამის მიზეზები თუ
თუ შეგიძლიათ რომ გითხრათ და ანუ აქცენტი გავაკეთოთ ამას. ალბათ ცოტა მეტი დრო უნდა მომცეთ, კი ბატონო, ცოტა მეტი დრო უნდა მომცეთ ამ თემასთან დაკავშირებით და მაშინ შეგვიძლია ბევრი საკითხი გავშალოთ. სოფლის მეურნეობა ერთ-ერთი პრიორიტეტია, რა თქმა უნდა, სოფლის მეურნეობა მაშინ უნდა წარმოვიდგინოთ ასევე იმ გადამამუშავებელ მრეწველობასთან, რომელიც თქვენ აღნიშნეთ, ერთ-ერთი მთავარი კონტრიბუტორია ეკონომიკური ზრდის და ჩვენ ხედავთ, რომ პროდუქტიულობა სოფლის მეურნეობაში გაზრდილი, ჩვენ ხედავთ, რომ ხდება გადართვა სოფლის მეურნეობაში უფრო მაღალპროდუქტიულ მიმართულებებზე, მაღალპროდუქტიულ კულტურებზე, იგივე მრავალწლიან კულტურებზე, იგივე პროდუქტიულობა გაზრდილება ყველა იმ მიმართულებაში, თუმცა შეიძლება ჯამური გამოშვება სადღაც შემცირდა, იმიტომ რომ სტრუქტურულ ტრანსფორმაციას განიცდის ახლა სოფლის მეურნეობა, თუმცა ამ ყველაფრის მიუხედავად, რომელიც შედეგებს მოგცემს ჩვენ რამდენიმე წელიწადში და უხედავთ, რომ შედეგები იქნება და იქნება პოზიტიური, ხედავთ, რომ მოკლევადიან პერსპექტივაში სოფლის მეურნეობა არის წამყვანი დრაივერი საქართველოს ექსპორტის კუთხით ჩვენ გვაქვს მნიშვნელოვანი გაუმჯობესება, ჯამური ექსპორტის აგროსასურსათო მიმართულებით არის გაზრდილი, ასევე ბალანსი იმპორტ-ექსპორტის აგროსასურსათო მიმართულებით არის მნიშვნელოვნად გაზრდილი, იმ დროს, როდესაც საქართველოში ტურისტების რიცხვი სულმუდმივად იზრდება და წნეხი საკვებ პროდუქტებზე, მოხმარებაზე იზრდება, შესაბამისად ჩვენ ვხედავთ, რომ დადებითი ტენდენციებია და სოფლის მეურნეობაც იმ ფერხულშია, რასაც ეკონომიკის განვითარება ქვია და ზუსტად მიყვება იმ ტენდენციებს, რომელსაც ჩვენ გეგმავდით. საბოლოოდ ყველაფერი მიმართულია იმისკენ, რომ სოფლის მეურნეობა უნდა ვაქციოთ კონკურენტუნარიანად და აქეთაც მიდის, ანუ ჩვენ გამოვდივართ სუბსიდირებიდან, თითოეული სექტორი ხდება უფრო მდგრადი, განვითარების მეტი საშუალება ეძლევა მას, თუმცა სოფლის მეურნეობა, როცა საუბარია პირველად წარმოებაზე, ის განიცდის მნიშვნელოვანწილად კლიმატის ზემოქმედებას, მნიშვნელოვნად მას ახასიათებს ციკლურობა და ბევრი ფაქტორი, მაგრამ ამის მიუხედავად ჩვენ სოფლის მეურნეობაში ვხედავთ იმ მნიშვნელოვან ფუნდამენტურ ცვლილებებს, რომელიც აუცილებელია იმისთვის, რომ ზოგადად გრძელვადიან პერსპექტივაში ჩვენ ვისაუბროთ. კი ბატონო, მეტი დრო გვექნება სოფლის მეურნეობის სექტორის სასაუბროთ, თქვენ ითხოვეთ ეს, რომ ამას დეტალურად გვესაუბროთ, თუმცა ზოგადად სექტორების მიხედვით ყველაზე მეტად სოფლის მეურნეობა ჩამორჩება, თუ განიგივე მშენებლობა რო ავიღოთ, ან საფინანსო საქმიანობა, ან სასტუმროები და ტურისტული ბიზნესი განვითარება. კი ბატონო, ამაზე ვისაუბრებთ და ამას დავუთმობთ ჩვენი პროექტების ფარგლებში. ალბათ ხოვდით, რომ ერთი გადაცემა დავუთმოთ სოფლის მეურნეობას, ალბათ დავუთმოთ და ვისაუბროთ სექტორზე, რომელზეც თქვათ საკმაოდ დიდი თანხები ხარჯება, როგორც კერძო სექტორისგან, ასევე სახელმწიფოს. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში არის სპეკულაცია, რომ სოფლის მეურნეობის დაუშვათ შედეგები არ არის ადეკვატური, არ არის ისეთივე შთამბეჭდავი, როგორც დაუშვათ ეკონომიკის სხვადასხვა დარგის, თუმცა ამაზე ალბათ ყველა შეთანხმდება და ამეთანხმებით. კი ბატონო, ვისაუბროთ ციფრებზე უფრო ცვლად. დიდი მადლობა. დარგი არის სწორედ სოფლის მეურნეობა. დიდი მადლობა. ლევან დავითაშვილი, სოფლის მეურნეობის მინისტრი საუბრობდა საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. მადლობა მას გადაცემაში მონაწილეობისათვის. განვაგრძობთ საქართველოს ბორდოს ღვინის მუზეუმში უკვე თქვენ ნახევარია საფრანგეთის ღვინის დედაქალაქი და ღვინის მუზეუმი საქართველოს შესახებ გამოფენას მასპინძლობს. შედეგად საქართველოს პირველი მიწვეული ქვეყანა, რომელიც ღვინის ცივილიზაციის ცენტრში მევენახეობა მეღვინეობის გამოფენათა ციკლს ხსნის და ღვინის ცივილიზაციის მუზეუმის საპატიო მასპინძელია. ბორდოს ცენტრში დადგმული ქვევრი და ქართული მრავალჟამიერი საფრანგეთში ჩვენი გადამღები ჯგუფი სტუმრობდა საზეიმო ღონისძიებას. ნახოთ სალომე მეცხვარიშვილის და ედგარ ყაზახაშვილის მომზადებული სიუჟეტი. 7 საათიანი ფრენის შემდეგ ჩვენი თვითმფრინავი ბორდოში ეშვება. საფრანგეთში საქართველოსადმი მიძღვნილი ღონისძიების გასაშუქებლად ჩამოვედით. დანიშნულების ადგილი ღვინის მსოფლიო ცივილიზაციის ცენტრი, ბორდოს ღვინის ქალაქია. მუზეუმში მისულებს კი განსაკუთრებული სიურპრიზი გვხვდება. ეს არც თელავია და არც გურჯაანი, არც საქართველოს რომელიმე სხვა რეგიონი ქართული ქვევრი, არც მეტი არც ნაკლები საფრანგეთის ღვინის დედაქალაქში ბორდოში დაიდგა. დღეიდან ქვევრი და საქართველოს მსოფლიო ღვინის ყველაზე დიდ მუზეუმში და შესაბამისად ღვინის ისტორიაში სამუდამოდ რჩება. საფრანგეთის ღვინის დედაქალაქად წოდებული ბორდო ღვინის სამშობლოს საქართველოს მასპინძლობს. მუზეუმის შესასვლელში ქვევრის ექსპოზიციის დადგმა იუნესკოს მიერ ქვევრის ღვინის დაყენების ტექნოლოგიის მსოფლიო არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლად აღიარებას ეძღვნება. ღვინის მსოფლიო ცივილიზაციის ცენტრში ქვევრის საზეიმოდ მრავალჟამიერით იხსნება. ქართული დელეგაცია პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით ადგილზეა. ადგილზე არიან ქალაქის მერი ალენ შუპე და ქართველი და უცხოელი მეღვინეები.
ჩვენმა პატარა ერმა თავის მცირე მიწაზე წარმატებით მოახერხა 500-ზე მეტი ვაზის ჯიშის მოშენება და კულტივაცია. სწორედ ამ სფეროში გამოვიჩინეთ ჩვენ ყველაზე დიდი გამჭრიახობა და მივაღწიეთ ყველაზე დიდ წარმატებას. მე ვამაყობ ჩემი წინაპრებით, რომლებმაც 1000 წლეულების წინ შექმნეს მეღვინეობის ნოუ-ჰაუ სახელწოდებით ქვევრი. ეს თიხის ჭურჭელი თითქმის ყველა ქართულ ოჯახში ჰქონდათ. მეც ასეთ ოჯახთა რიცხვს მივეკუთვნები. მოხარული ვარ გიმას პინძლოთ ღვინის ქალაქში, გამოფენაზე საქართველოს ღვინის აკვანი. მინდა ვთქვა, რომ ღვინის კულტურასთან ერთად ჩვენ გვაერთიანებს საერთო ღირებულებები. გარდა ამისა, მინდა აღვნიშნო ის პროგრესი, რომელსაც საქართველოს დემოკრატიის კუთხით მიაღწია. სწორედ ამიტომ მინდა მოგესალმოთ და შევსვა სადღეგრძელო. წიგნები, რუკები, სასმისები, სასმელის დაყენების ტექნოლოგიები, მოკლედ ყველაფერი ღვინის შესახებ. 14000 კვადრატულ მეტრზე განთავსებულ ბორდოს მუზეუმში დამთვალიერებლებს ღვინის მსოფლიო ისტორიის გაცნობა შეუძლიათ. ისტორია კი საქართველოთი იწყება. უკვე თვენახევარია საქართველოს როგორც ღვინის სამშობლო, მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური ღვინის გამოფენის საპატიო მასპინძელია. საქართველოს გაცნობა აქ რუკით იწყება, კოლხური თეთრით გრძელდება და ფიროსმანით სრულდება. საქართველოსადმი მიძღვნილ სივრცეში შესვლისთანავე გალობის ხმა ისმის. ეროვნულმა მუზეუმმა საფრანგეთში დაახლოებით 125 არქეოლოგიური და ეთნოგრაფიული ნიმუში წარმოადგინა, რომლებიც ქართული ღვინის კულტურას წარმოაჩენენ. გამოფენა ქართული მეღვინეობის უწყვეტ 8000 წლიან ისტორიას ასახავს. ღვინის მოყვარულები დიდი ინტერესით ეცნობიან მათთვის მეტნაკლებად ცნობილ ქვეყანას. მუზეუმს კი საქართველოზე შეყვარებულები ტოვებენ. ქართული ღვინო ნორვეგიაში, ოსლოში გავსინჯე და ძალიან მომეწონა. მისი შეძენა ჩემს ადგილობრივ მაღაზიაში მოვახერხე, თუმცა ნორვეგიაში ძალიან ცოტაა ისეთი ღვინის მაღაზია, სადაც ქართული ღვინის შეძენაა შესაძლებელი. დავათვალიერე გამოფენა და ბევრი საინტერესო რამ აღმოვაჩინეთ ჩემთვის. შევიტყვე, რომ თქვენი ქვეყანა ღვინის ყველაზე ძველი მწარმოებელია. ვფიქრობ, ქვევრის მეშვეობით ღვინის დაყენების ტრადიცია განსაკუთრებით საინტერესოა. Essential facts about Georgian culture and history. ღვინო აქაც გავსინჯე და საქართველოშიც თან რამდენჯერმე, რადგან ვფიქრობ ქართველები ღვინოს სულს სვამენ. შესანიშნავი წითელი ღვინო გაქვთ. საქართველოში ყოფნისას ვესტუმრეთ მესტიას, უფლისციხეს, კახეთს. დაუვიწყარი შთაბეჭდილებები იყო. ბორდოში მხოლოდ და მხოლოდ ამ გამოფენის გამო გავჩერდით მე და ჩემი მეუღლე. მოყვარულების გარდა გამოფენას ქართველი და უცხოელი მეღვინეები ესწრებიან. კერძო სექტორის წარმომადგენლები გამოფენის მნიშვნელობაზე ამახვილებენ ყურადღებას და აცხადებენ, რომ ეს ქართული ღვინის პოპულარიზაციას განსაკუთრებულად შეუწყობს ხელს. ეს გამოფენა საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანია. პირველ რიგში ეს არის აღიარება, რამდენადაც პირველად ხდება, როდესაც ბორდოს ღვინის მუზეუმი გრძელვადიან გამოფენას მასპინძლობს. საქართველო კი პირველი მასპინძელი ქვეყანაა. შატო მუხრანისთვის დიდი პატივია იყოს ამ ყველაფრის ნაწილი. აქ იყრის თავს მთელი მსოფლიოდან ბაიერები, იყრიან თავს სომელიე, იყრის თავს ასევე ზოგადად ღვინის ჟურნალისტები და ღვინის ექსპერტები. და ეს ადგილი მოგცემს ჩვენს საშუალებას, რომ უფრო მეტად გავაცნოთ მთელი მსოფლიოს მასშტაბით. ქართული ღვინო ეს მხოლოდ პროდუქტი არ არის, ეს არის კულტურა, ისტორია. სწორედ ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ამის დაფასება. ღვინო მასწავლებელია, ქართული ღვინო კი ყველაზე გამოცდილი მათ შორის. სამწუხაროდ თანამედროვე ეპოქაში დაგვავიწყდა, რომ უნდა ვისწავლოთ მასწავლებლებისგან, ამიტომ ჩვენ მხოლოდ წიგნებიდან ვსწავლობთ. ვფიქრობ, უნდა დაუბრუნდეთ ძველ ტრადიციას და ვეცადოთ გავიგოთ, რაზე საუბრობს ღვინო, მით უმეტეს ქართული. ბორდოში, რომელიც ყოველწლიურად 6 მილიონზე მეტ ტურისტს მასპინძლობს, ქართული ღვინის გამოფენა ივლისის ბოლოს დაიწყო და 5 ნოემბრის ჩათვლით გაგრძელდება. ღონისძიებას მხოლოდ პირველი კვირის განმავლობაში 4000-მდე დამთვალიერებელი სტუმრობდა. გამოფენას ჩვენს იმ იმედით ვტოვებთ, რომ საქართველოს ცნობადობა უფრო მეტად გაიზრდება და ქართული ღვინის საყოველთაო აღიარება გაყიდული ბოთლების რაოდენობაშიც აისახება. როგორც ხედავთ, საკმაოდ ამაღელვებელი იყო ღონისძიება, რომელსაც მე ჩემს კოლეგებთან ერთად ბორდოში, ღვინის დედაქალაქში დავესწარი. განსაკუთრებით გამოყოფდი ქვევრის გახსნის ცერემონიალს, როდესაც მთელი დელეგაცია ქართულ მრავალხმიან სიმღერას უსმენდა. გარდა ემოციური ნაწილისა, აუცილებელია აღინიშნოს ისიც, რომ ქართველ მეღვინეებს ადგილზე ჰქონდათ შესაძლებლობა გასაუბრებოდნენ უცხოელ კოლეგებს და საკუთარი პროდუქციის ექსპორტისთვის ახალი ბაზრები მოეძებნათ. უნდა ითქვას, რომ უცხოურ კომპანიებს, რომლებიც ადგილზე იმყოფებოდნენ, ძალიან მწირი ინფორმაცია
ინფორმაცია ჰქონდათ საქართველოს შესახებ და მათ დასწრებას ძირითადად გაცნობითი ხასიათი ჰქონდა, რა შედეგებით დასრულდა ქართული ღვინისთვის ღონისძიება, ამას ალბათ სამომავლოდ ღვინის ექსპორტის მონაცემები გვაჩვენებს. ამასთან კიდევ ერთი ინფორმაციაც უკვე მეცნიერულად დადასტურებულია, რომ საქართველოში ქვევრში ღვინის დაყენება 8000 წლის წინ დაიწყეს 7 ქვეყნის წამყვან სპეციალისტებმა. სამწლიანი კვლევის შედეგად დაადასტურეს, რომ საქართველო არის ღვინის სამშობლო. ღვინის ეროვნული სააგენტოს პროექტი, რომელსაც პენსილვანიის უნივერსიტეტის მუზეუმის პროფესორი ხელმძღვანელობდა, დასრულდა. სამეცნიერო ჯგუფი სამწლიანი კვლევის შედეგებს 10-11 ოქტომბერს ბორდოს ღვინის ცივილიზაციის ცენტრში ქართული ღვინის გამოფენის ფარგლებში წარადგენს. მადლობა სალომე მეცხარიშვილს საინტერესო რეპორტაჟისთვის და დასასრულისთვის, რომელიც მან შემოგთავაზა. განვაგრძობთ გადაცემა საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციას სახელმწიფო პენსიის შესახებ საქართველოს კანონში არსებული ჩანაწერის გაუმჯობესებას ითხოვს. კანონის არსებული რედაქციით პენსია ინიშნება განცხადების წარდგენის მომდევნოთვის პირველი რიცხვიდან, თუ განცხადება წარდგენილია პენსიაზე უფლების წარმოშობის თვეში ან შესაბამის საფუძვლის წარმოშობიდან ნებისმიერ დროს. შეთავაზებული ცვლილება კი დაინტერესებულ პირს აძლევს საშუალებას სახელმწიფო პენსია დაენიშნოს პენსიაზე უფლების წარმოშობის თვიდან, იმ შემთხვევაში თუ განცხადებას წარადგენს პენსიაზე უფლების წარმოშობიდან 10 დღით ადრე. ინიციატივა უკვე პარლამენტშია და ბიუროს გადაწყვეტილებით პარლამენტის ჯანმრთელობის დაცვისა და სოციალური საკითხების კომიტეტს მისი განხილვა დაევალა. რა საკითხებს მოაწესრიგებს აი ეს ინიციატივა საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის საპარლამენტო მდივანი ნინო ცუხიშვილია საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. შუადღე მშვიდობის გალბატონ ნინო, მადლობა რომ ხართ საქმის კურსის სტუმარი. პირველ რიგში ინიციატივის ასე ვთქვათ წარდგენის მიზანი რა არის და რა უნდა მოაწესრიგოს აიას მიერ ინიცირებულმა კანონპროექტმა. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის. ჩვენს მიერ წარდგენილი საკანონმდებლო ინიციატივა გულისხმობს პენსიების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებების შეტანას, რომლის მიხედვითაც დაინტერესებულ პირს მას შემდეგ, რაც პენსიაზე უფლება წარმოეშობა, შეიძლება აღნიშნული უფლებით სწორედ იმავე თვიდან ისარგებლოს, როდესაც პენსიის მიღების უფლება აქვს. არსებული რეგულირების მიხედვით პირს პენსია შეიძლება დაინიშნოს მხოლოდ უფლების წარმოშობის მომდევნო თვიდან, რაც განპირობებულია პენსიის დანიშნვის ადმინისტრირების საკითხებით. სახელმწიფო სჭირდება გარკვეულივად აღნიშნული ადმინისტრირებისათვის. ჩვენ რასაკვირველია ვაღიარებთ იმ ფაქტს, რომ ეს ვადა აუცილებელია, თუმცა ვფიქრობთ, რომ ამ ვადის ათვლა უნდა დაიწყოს პენსიის უფლების წარმოშობამდე და სახელმწიფომ ადმინისტრირების საკითხები უფრო ადრე უნდა დაიწყოს, ვიდრე პირს პენსიაზე უფლება წარმოეშობა. შესაბამისად, ჩვენი საკანონმდებლო ინიციატივა გულისხმობს, რომ თუ პირი 10 დღით ადრე წარადგენს განცხადებას და ეს არის 10 დღის ვადა, რომელიც კანონში გაწერილი არის პენსიის უფლების რეალიზაციისა და განცხადების განხილვისათვის, ასეთ შემთხვევაში პირს დაინიშნოს პენსია იმ თვიდან, როდესაც მას ეს უფლება წარმოეშობა. დიახ, იყო თუ არა უკვე პარლამენტის შესაბამის კომიტეტზე განხილვა თქვენი ინიციატივის ცვლილებებს, რომელსაც დიახ და რა შეფასება მოყვა ინიციატივას? კი ბატონო, განხილვაზე დეპუტატებმა აღნიშნულ პრობლემაზე ასევე ისაუბრეს. ჯანმრთელობის დაცვის და სოციალურ საკითხთა სამინისტროს წარმომადგენელი ასევე იმყოფებოდა, რომლის შეფასებითაც იმ შემთხვევაში, როდესაც პირი ვერ იღებს პირველი თვის პრემიას, აღნიშნული საკითხი მათი მოსაზრებით დაბალანსებულია იმით, რომ როდესაც პირს შეუწყდება პენსიაზე უფლება, მას შემდგომი ერთი თვის პენსია მაინც ერიცხება. თუმცა ჩვენ ვფიქრობთ, რომ უფლების წარმოშობა და უფლების შეწყვეტა ასეთ შემთხვევაში უნდა იყოს დაბალანსებული და უფლების შეწყვეტა არ უნდა იწვევდეს უფლების წარმოშობის გადავადებას. გამომდინარე იქედან, რომ პენსიის შეწყვეტის ერთ-ერთი საფუძველი არის ასევე პირის გარდაცვალება, იმ შემთხვევაში თუ პირი გარდაიცვალა, მისი ოჯახი მართალია მიიღებს პენსიას, თუმცა აღნიშნული საკითხი, როგორც ისიც არის პირის პირადი უფლება და იმის, რომ პირმა თავად ისარგებლოს აღნიშნული სოციალური გარანტიით, ასეთ შემთხვევაში საჭიროდ მივიჩნეთ ადმინისტრირების წესის პირიქით ვადაზე ადრე გადმოტანას და არა შემდგომ გადაწყვეტას, როგორც ეს მოცემული არის. გარდა ადმინისტრირებისა, ბიუჯეტის, ასე ვთქვათ, ხარჯების ნაწილის ზრდას გამოიწვევს. სავარაუდოდ თუ ეს ინიციატივა იქნება მიღებული, ჯანმრთელობის დაცვის სამინისტროს მოუწევს ასე ვთქვათ, თავიდან დათვალოს ბიუჯეტი, რადგან თქო ერთი თვის პენსიაც ექნება გასაცემი, როცა წარმოშობიდან უფლების. ამასთან დაკავშირებით თუ გაკეთდა დღეს განცხადებები პარლამენტში?
დიახ, ბიუჯეტის ზრდას არ გამოიწევს, იქიდან გამომდინარე, რომ სახელმწიფოს აქვს ეს თანხა გაწერილი, თუმცა მოგვიანებით აძლევს ამ პირს ერთი თვე გადადის პენსიის უფლების შეწყვეტის შემდეგ. აქედან გამომდინარე, ჩვენი იდეა არის ის, რომ ეს ერთი თვე მიეცეს მაშინ, როდესაც ამ პირს ეკუთვნის პენსიის აღება და არ მოხდეს ამ ერთი თვის გადატანა პენსიის უფლების შეწყვეტის შემდგომ. ბიუჯეტში ამ კუთხით ცვლილებები არ იქნება განპირობებული. კი ბატონო, მადლობა ნინო ცოფიშვილს. კომიტეტში შევთანხმდით. რომ კი ბატონო, დაასრულეთ და დამატება მინდოდა უბრალოდ. კი ბატონო, კომიტეტში შევთანხმდით, რომ აღნიშნულ საკითხზე შეიქმნება სამუშაო ჯგუფი, რომელიც სამინისტროსთან ერთად და აპარატის წევრებთან ერთად შეიმუშავებს აღნიშნულ წესს. დიდი მადლობა. საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის საპარლამენტო მდივანი ნინო ცოფიშვილი საუბრობდა საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. განაგრძობთ გადაცემას. გასულ წელთან შედარებით ელექტროენერგიის მოხმარების მაჩვენებლები გაზრდილია. ამ ფონზე უფრო და უფრო კრიტიკული ხდება ენგურჰესის მიერ გამომუშავებული ელექტროენერგიის აფხაზეთსა და საქართველოს დანარჩენ რეგიონებში განაწილების საკითხი. რა გამოსავალზე საუბრობენ ენერგეტიკოსები, ამას ჩვენი ჟურნალისტი დავით ჯალაღონია გვეტყვის. დავით, შუადღე მშვიდობის გისმენთ. მოგესალმებით, ვიდრე გამოსავალზე ვისაუბრებთ, ბოლო მონაცემებს გადავხედოთ, როგორც ელექტროენერგიის მოხმარების, ისე ექსპორტ-იმპორტის კუთხით 2017 წლის 8 თვის მდგომარეობით 8 მილიარდ 600 მილიონ კილოვატ-საათზე მეტია მოხმარება, რაც გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 6%-ით მეტია, 2015 წლის 8 თვესთან შედარებით კი დაახლოებით 13%-ით. რაც შეეხება ელექტროენერგიის იმპორტს, ამ მხრივ ჩვენი დამოკიდებულება მეზობელ ქვეყნებთან, განსაკუთრებით აზერბაიჯანთან გაიზარდა და საერთო ჯამში მიმდინარე წლის აგვისტოს ჩათვლით 960 მილიონ კილოვატ-საათს გადააჭარბა. ეს დაახლოებით 60%-ით მეტია 2015 და 2016 წლების მაჩვენებლებზე. ექსპორტი კი მიუხედავად იმისა, რომ გასული წლის 8 თვის მონაცემებს აღემატება, იმპორტს მაინც ჩამორჩება 29%-ით. ამ პირობებში როგორც მოხმარება, ისე იმპორტი გაზრდილია და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ენგურჰესის ეფექტური მუშაობა იმ პარიტეტების დაცვა ასევე, რომელიც აფხაზეთსა და საქართველოს სხვა დანარჩენ რეგიონებს შორის მხოლოდ ზეპირად არსებობს და ამ ჰესიდან გამომუშავებული ელექტროენერგიის 40%-ის აფხაზეთისთვის მიწოდებას ითვალისწინებს. ეს შეთანხმება კი ბოლო წლებში ირღვევა, რადგან ენგურჰესის მიერ ზამთარში წარმოებული ელექტროენერგია აფხაზეთი სრულად მოიხმარს. სწორედ ამ კრიტიკული ვითარებიდან გამომდინარე, ჩვენ დავინტერესდით, რამდენად მოხერხდება მომავალ წელს ენგურჰესის 3 თვით გაჩერება გვირაბის რეაბილიტაციისთვის, როგორც ეს დაგეგმილი იყო, რაზეც ობიექტის დირექტორმა ლევან მებონიამ გითხრა, რომ 2018 წელს სარეაბილიტაციო თესი ვერ გაჩერდება. იგივე დასკვნა აქვს ენერგეტიკოს გია არავიძეს, მიუხედავად იმისა, რომ მთავრობამ ენგურჰესის სამუშაოებისთვის EBRD-სგან დამატებით 3,5 მილიონი ევრო ისესხა. Καλύτερα του გავაჩერეთ მაქსიმუმ 10 წლით, რა დათვალიერების სისტემას ასეთი დიდი გაჩერება 4 წლიანი რემონტისთვის არ იქნება. იმიტომ რომ ეხლა შეირჩა საპროექტო კომპანია, საწინააღმდეგო მასალებია მოსამზადებები, მე მშენებელი კონტრაქტორია, გამოსავლენი მოსატანე სპეციალური განადგარები. ენგურის გვირაბის შესვლამ დათვალიერებამ და იმან ნახვამ თუ მიაქციათ ყურადღება 800 მილიონი კილოვატ-საათი ელექტრონული ენერგიის შემოტანად დაგვიჩნდა. ამიტომ პრობლემა უნდა მოიძებნოს გზა, რომ ენგურის გვირაბი გარემოწდეს, მაგრამ მინიმალური დანახარჯებით. ამიტომ მე ვშიშობ, რომ ჩვენ 2018 წელს ვერ დავიწყებთ ენგურის გვირაბის სარემონტო სამუშაოებს, იმიტომ რომ დღეს უკვე უნდა კონდეს გამოკვეთილი რომელ დღეს აჩერებს, საიდან მოგაქვს ენერგია და ასე შემდგომ. იმისთვის, რომ საქართველოს იმპორტზე დამოკიდებულება შემცირდეს და ენგურჰესმა მეტად ეფექტურად იმუშაობს, საქართველოს პარლამენტის წევრი ენერგეტიკოსი რევაზ არველაძე მთავრობას ენგურჰესის ჰიდრომააკუმულირებელი სადგურის გაკეთებას ურჩევს. მისი აზრით, ამ სადგურის სიმძლავრე 700 მეგავატი უნდა იყოს, რომლის მშენებლობა დაახლოებით 700 მილიონი დოლარი დაჯდება. ღამის პირობებში, როდესაც ელექტროენერგია იმდენი გაქვს, რომ აღარც იცის წაიღო, ეს სადგური მუშაობს ტუმბოს რეჟიმში და ამ წყალს უკანა ტუმბავს წყალსაცავში. ისე რომ აი ფაქტიურად ადის-ჩადის წყალი არ იკარგება, ესე იგი ეს არის
ძალიან სერიოზული გამოსავალი იმ ესე იგი დეფიციტური ბალანსისა, რომელიც საქართველოს დღესაც გააჩნია და 2025 წლისთვის მე მიმაჩნია რომ აუცილებლად ხუდონხესი, აუცილებლად ენგურის ჰიდრომააკუმულირებელი სადგური და ალბათ კიდევ დამატებით მოსადგურის მშენებლობაც იქნება საქართველოს საჭირო რომ დაბალანსდეს ის მიწოდება და მოთხოვნა ელექტროენერგიის. ენერგეტიკოსი გია არაბიძე მიიჩნევს, რომ ამ სადგურის მშენებლობით მთავრობამ კერძო სექტორი უნდა დააინტერესოს, რადგან სახელმწიფო ბიუჯეტი ხარჯებს ვერ გაწუდება. აქვე არაბიძე ამბობს, რომ ენგუჰერსის ჰიდრომააკუმულირებელი სადგურის გაკეთება ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირის პერიოდში იყო ნავარაუდები 2020 წლისთვის. მე მიმაჩნია რომ დღეს ენერგეტიკაში ორი სტრატეგიული პროგრამა უნდა გქონდეს სახელმწიფოს. ეს არის ხუდონი და ენგურის აი ამ სადგურის აშენება. სხვა შემთხვევაში თვითონ მოდის დაუშვათ მოდინებაზე მომუშავე სადგურები, წვრილი ინვესტორები და ასე შემდგომ, ისინი უკვე რაღაცნაირად თვითონ მოდიან. ხოლო ამის განხორციელებას კი უნდა სახელმწიფო სტრატეგიული პროგრამა. ეს შეიძლება გააკეთოს თანამინისტრების ფონდმა, შეიძლება სახელმწიფომ და რომელიმე კერძო ინვესტორმა და ასე შემდგომ, მაგრამ გასაკეთებელი რო არის რეალობა. ამ სადგურის მშენებლობა არავის წინააღმდეგ არ არის მიმართული. ეს არ არის აფხაზების წინააღმდეგ მიმართული გადაცემა. ეს არის მათთვის, ჩვენთვის და სრულად საქართველოსთვის სასარგებლო ღონისძიება. ამ ობიექტის მშენებლობის მნიშვნელობაზე საქართველოს ენერგეტიკის განვითარების სტრატეგიაშიც არის საუბარი, თუმცა დაფინანსების წყაროებზე არაფერია ნათქვამი. რა გეგმები აქვს ენერგეტიკის სამინისტროს, ამას უკვე საღამოს გამოშვებაში გავაცნობთ. მადლობა დათო ჯალაღონიას, რომელიც პირდაპირ ეთერში საუბრობდა. ფულის ხარჯვა იქნება, მაგრამ დარწმუნებული ვარ არ იქნება ეს იმის ხარჯზე, რომ წნეხი იყოს ჩვენს ვალუტაზე. დიმიტრი ქუმსიშვილის ინტერვიუს ნაწილი რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ. განაგზოთ პირდაპირ ეთერში მუშაობას. ფულის ხარჯვა იქნება, მაგრამ დარწმუნებული ვარ, ეს არ იქნება წნეხი ჩვენს ვალუტაზე. ეს განცხადება ფინანსთა მინისტრმა დიმიტრი ქუმსიშვილმა თელარა გელანტიასთვის მიცემულ ინტერვიუში გააკეთა. ექნება თუ არა ხარჯვას წნეხი ლარზე, ამას ინტერვიუდან შევიტყოთ, მაგრამ იქამდე ინტერვიუს ავტორი შემოგვიერთდება და ახსნის კითხვის კონტექსტს. თელარა შუადღე მშვიდობის გისმენთ. დიახ, ბექა პირველ ვიცე-პრემიერთან საკმაოდ ვრცელ ინტერვიუში, რომლის ნაწილი მაყურებელს უკვე შევთავაზეთ, ბევრ თემას შევეხეთ, მაგრამ ამ ნაწილში ძირითადად ლარის კურსის ირგვლივ ვისაუბრეთ. მათ შორის ფინანსთა მინისტრს ვკითხეთ შემოდგომაზე. ლარზე ფისკალურ წნეხს ხომ არ ექნება ადგილი? ამ კითხვის ინსპირაციის წყარო ხაზინის მონაცემებია, რომლის თანახმად, როგორც ეკრანზეც ხედავთ, 2017 წლის 9 თვეში მთავრობის გადასახდელების გეგმა 8 მილიარდ ნახევარი ლარი, ანუ ამდენი უნდა დახარჯოს მთავრობამ. სახელმწიფო ბიუჯეტის მონაცემების თანახმად 14 სექტემბრის ჩათვლით ათვისებულია 7 მილიარდ 522 მილიონი ლარი, ანუ დარჩენილ 2 კვირაში თვის ბოლომდე დასახარჯია თითქმის 1 მილიარდი ლარი. თუმცა ინტერვიუ ჩვენ 11 სექტემბერს ჩავწერეთ და მაშინ კიდევ უფრო მეტი მილიარდ 300 მილიონი ლარი იყო დასახარჯი. სწორედ ამ და ლართან დაკავშირებულ სხვა კონტექსტში დავუსვით პირველ ვიცე-პრემიერს კითხვები, რომლის პასუხებიც ინტერვიუშია. ამდენიც არ უნდა ვილაპარაკოთ დადებით ტრენდზე, რიცხვებში, ეკონომიკურ ზრდაზე, დამეთანხმებით მოსახლეობას მაინც საქართველოში ყველაზე მეტად აინტერესებს ლარი და მისი კურსი. მოდით ასე ვთქვათ, ლარიც არის ერთგვარი თერმომეტრი ეკონომიკის. რით ავხსნით ბოლო კვირის განმავლობაში, ბოლო კვირებში ლარის მყისიერ მერყეობას? მე ვფიქრობ, რომ ჩვენი ამოცანაა, მათ შორის თქვენი ამოცანაც არის, რომ მოსახლეობის ნომერი პირველი ინტერესი არ იყოს ლარის კურსი და ჩვენ ამაზე არაერთხელ გვისაუბრია, მათ შორის ძალიან ბევრი განმარტება მიგვიწია მოსახლეობისთვის. ორი ძირითადი პრობლემაა. პირველი პრობლემა ეს არის, როდესაც ფასები საერთო ზრდა ხდება, ანუ ინფლაცია არის და მეორე პრობლემა არის, როდესაც მათ ბანკში სესხის მომსახურებისათვის მეტი პროცენტის გადახდა უწევთ. ჩვენ საკმაოდ მნიშვნელოვანი პროექტი განვახორციელებთ და ვახორციელებთ ლარიზაციის მიმართულებით. რაც ეხება ინფლაციის მიმართულებას, ამ წუთში მე ვფიქრობ, რომ წელს ჩვენ ინფლაციაზე ზეგავლენა ვალუტის გამო არ უნდა გქონდეს ამ ბოლო პერიოდის ერთკვირიანი, ასე ვთქვათ, ფლუქტუაციის გამო.
და შესაბამისად აქედან მე მოლოდინები არ მაქვს. რა იყო მაშინ? იცით რა ძალიან რთულია ჩვენ ბევრჯერ ვისაუბრეთ ამაზე და ვთქვით რომ შეიძლება რომ ეს იყოს საარჩევნო მოლოდინები მათ შორის ბიზნესს ჩვენ ვთქვით რომ თვითონ ესეთი პროგნოზების გაკეთება ან გინდაც ანალიზის გაკეთება, როდესაც ეს ძალიან ბევრ ბაზრის მოთამაშეს ეხება, ცოტა ძნელია. პირადად ჩემი მოსაზრება მინდა გითხრათ, რომ მე ვფიქრობ, რომ ეს იყო სეზონური მოვლენა, რომელმაც ასე ვთქვათ, უკვე გაიარა, თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არ არის ჩემი პროგნოზი, ან რაიმე დაპირება. ჩვენ გვაქვს თავისუფალი ბაზარი, მცურავი სავალუტო კურსი და შესაბამისად ბაზრის მოთამაშეებზე იქნება ბევრი რამე დამოკიდებული, თუ რამდენად ბევრს მოითხოვენ ან არ მოითხოვენ ისინი უცხოურ ვალუტას. ერთი ფაქტია, რომ საგადასახდელო ბალანსი არის გაუმჯობესებული, წლის დასაწყისიდან 700 მილიონი დოლარით მეტი არის შემოსული ჩვენ ქვეყანაში წინა წელთან შედარებით. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი პოზიტიურად აისახება ჩვენი ქვეყნის ვალუტის სიძლიერეზე და შესაბამისად მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ წყნარად და მშვიდად გავივლით ჩვენ ამ პერიოდს, მათ შორის წინა საარჩევნო. ფუნდამენტური ფაქტორები მასშტაბად გაუმჯობესებულია და ამას რიცხვებში ჩვენც ხედავ და ვისაც უნდა დაინახავს. რაც შეეხება ფისკალურ ნაწილს, ხაზინის მონაცემებს რო ჩავხედე, 9 თვის გეგმა, როგორც ნახე, გადასახდელების არის 8 მილიარდ ნახევარი. ამ დროისთვის დაახლოებით 7 მილიარდ 200 მილიონი ათვისებული. აი, ბოლო 20 დღის განმავლობაში აპირებს მთავრობა მილიარდ 300 მილიონი დაახლოებით დახარჯოს. როგორც უნდა დავხარჯოთ ეს მილიარდ 300 მილიონი, ასევე ძალიან დიდი თანხა უნდა შემოვიდეს ბიუჯეტში, ამიტომ აქ მე ვფიქრობ, რომ ჩვენ საკმაოდ კარგად გავივლით ამ პერიოდს და ეს არის ჩვეულებრივი დაგეგმილი, ასე ვთქვათ, რიცხვები, რომელიც თქვენ ბრძანეთ, მათ შორის იგივე ის, რომ ჩვენ 253 მილიონი ლარით მეტი გვაქვს დღეს უკვე შემოსავლები მიღებული, მათ შორის ესეც ნაწილობრივ, ასე ვთქვათ, ანეიტრალებს იმ შიშს, რომელიც თქვენ შეიძლება გქონდეთ. აქედან გამომდინარე, ამ მიმართულებით დამატებითი წნეხი, რომელიც არ არის გათვლილი ან გათვალისწინებული, არ აქვს. ამ წუთამდე ჩვენ გვაქვს სადღაც 1,2% ბიუჯეტის დეფიციტი, ჩვენ შეთანხმებული ვართ 3,7%-ს ერთი მეთოდოლოგიით ბიუჯეტის დეფიციტს, აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ფულის ხარჯვა იქნება, თუმცა აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ ეს არ იქნება წნეხი ჩვენს ვალუტაზე. ხარჯვა არის გეგმის მიხედვით? ხარჯვა არის გეგმის მიხედვით და გადაჭარბებით, პრაქტიკულად გადაჭარბებით მივდივართ ინფრასტრუქტურის ნაწილში. რაც ეხება მიმდინარე ხარჯების ნაწილში ფისკალური დისციპლინა საკმაოდ კარგი გვაქვს. აქ ასევე მინდა აღვნიშნო, რომ წლის დასაწყისიდან 60 მილიონი ლარით ნაკლები გვაქვს დახარჯული ხელფასებზე, პრემიებზე და დანამატებზე დაგეგმილთან შედარებითაც კი. უნდა გითხოთ ხაზინის ნაშთებში არსებული თანხების კომერციულ ბანკებში დეპოზიტებზე განთავსებაზე. ოპოზიციის მხრიდან წინა კვირას მოვისმინეთ, რომ ეს სწორედ ამან გააუფასურა მათ შორის ლარი. გასაგებია, რომ ეს ინსტრუმენტი მთავრობამ, ეროვნულ ბანკთან და საერთაშორისო ორგანიზაციებთან ერთად შექმნა იმისთვის, რომ ბანკებს მიაწოდოთ ლარის რესურსი, რომ მათ დააკრედიტონ ეკონომიკა, მაგრამ რითი ვამტკიცებთ, აი ყველაზე მყარი არგუმენტი იმის, რომ ეს არ აუფასურებს ლარს, ანუ ფაქტია, მე ბანკები ამას გასცემენ ეკონომიკაზე კრედიტების სახით, თუმცა ვარიანტებია, რომ ყიდულობენ დოლარს. ესე იგი, ის რომ დოლარს არ ყიდულობენ, აქ ძალიან მარტივია, ეს ღია სავალუტო პოზიცია, რომელიც ბანკებს გააჩნიათ. ის არ არის იმ ხარეს გადახრილი, რომელსაც ქვია უცხოური ვალუტის შეძენა და მე მაქვს ეს ინფორმაცია, რა თქმა უნდა. და აქედან გამომდინარე ეს აბსოლუტურად დადასტურებულად შემიძლია გითხრათ, გარდა ამისა დოლარი არ უყიდიათ მაგალითისთვის შემიძლია მოგახსენოთ ის, რომ როდესაც 2015 და 16 წლებში ჩვენი ვალუტა უფასურდებოდა, ამ დროს ფულის მასა, რომელზეც თქვენ მიმითითებთ, ფულის მასა რეალურად მცირდებოდა და ესე იგი არ შეიძლება როცა მცირდება მაშინ დააბრალო რომ ამიტომ უფასურდება და როცა იზრდება მაშინაც დააბრალო რომ უფასურდება და რა თქმა უნდა ბოლოს კიდევ ერთი არგუმენტი, თუმცა ძალიან ბევრი არგუმენტები არის თუ რატომ არ მოქმედებს ეს ყველაფერი კურსზე, არის ის რომ რეალურად რამდენითაც გაიზარდა ჩვენი მხრიდან
კომერციულ ბანკებში განთავსება ლარის, პრაქტიკულად იმ თანხით შემცირდა რეფინანსირების თანხები. ანუ ეს არის ზიარჭურჭელი, რომელიც არის ეკონომიკაში და შესაბამისად, როდესაც ერთი მხრიდან იზრდება მიწოდება, მეორე მხრიდან მცირდება. ამით დამატებითი ფული, როგორც ესეთი ეკონომიკაში არ გაჩენილა. რამდენად აქტიურად აპირებს ამ ინსტრუმენტის გამოყენებას ფინანსთა სამინისტრო, როგორც ნახე, ივლისიდან მოყოლებული ყოველკვირა 50 მილიონი ციკლური იქნება. ეხლა სავარაუდოდ შემდეგი 2 კვირა ალბათ ჩვენ არ გვექნება და 2 კვირის თავზე ჩვენ ჩვეულებრივად დავიწყებთ. ესე იყო ჩაფიქრებული და შესაბამისად სწორედ ესე გვექნება, როგორც იყო ჩაფიქრებული. სულ რამდენიმე წუთის წინ ამ თემასთან დაკავშირებით კომენტარები გაკეთდა საკანონმდებლო ორგანოში და ჩვენი ჟურნალისტი ელენა გოგბერაშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში. ელენა, შუადღე მშვიდობის. ისმეთ. ბექა სახელმწიფო ბიუჯეტის შესრულების გეგმის მიხედვით, როგორც ცნობილია, მთავრობას 8 მილიარდ ნახევარი ლარის გახარჯვა აქვს დაგეგმილი. 14 სექტემბრის მდგომარეობით შესრულების ანგარიშის მიხედვით უკვე გახარჯულია ამ დროისთვის 7 მილიარდ 522 მილიონი ლარი და როგორც ვხედავთ, დაახლოებით 15 დღის განმავლობაში გასახარჯი რჩება დაახლოებით მილიარდი ლარი. ჩვენ როგორც მთავრობის წარმომადგენლებს, ასევე დეპუტატებს ვკითხეთ, ექნება თუ არა ლარის კურსზე ზეწოლა იმას, რომ ასეთ მოკლე პერიოდში მთავრობას მოუწევს აღნიშნული 1 მილიარდი ლარის გახარჯვა. ოპოზიციონერი დეპუტატი რომან გოცირიძე აცხადებს, რომ მთავრობას ყოველთვიური ჩამორჩენა აქვს, თუმცა მნიშვნელოვანია, რომ ბიუჯეტის ხარჯვა იყოს წლის ბოლოს თანაზომიერი. მისი აზრით, ამაზე მეტად ლარის კურსზე გავლენა ექნება ფინანსთა სამინისტროს ახალ ინსტრუმენტს, რომლის მიხედვითაც მათ კომერციულ ბანკებს დეპოზიტებზე თავისუფალი თანხა დაუდეს. ბიუჯეტის ხარჯვა ტრადიციულად არ თანაბარზომიერი, დარჩენილ 4 თვეში და სახარჯი იყო 4 მილიარდი ლარი. ეს არის ბევრი, თუმცა არ არის იმ ზომით ჩამორჩენა, რაც იყო შარშან. შარშან წლის ბოლო 2 თვეში გაწეულმა საბიუჯეტო ხარჯებმა გამოიწვია ლარის გაუფასურება, მით უმეტეს ეს ხარჯები იყო აღებული პირდაპირ ასე ვთქვათ, სესხებიდან და დეფიციტური ხარჯის ზრდა აღინიშნებოდა, ვინაიდან არ შემოვიდა კრედიტები, გრანტები დროზე და წლის ბოლო დღეებში შემოვიდა ის თანხები, რომელიც უნდა მიეღო მთავრობას, ამიტომ შარშან გაცილებით უარესი მდგომარეობა იყო, თუმცა წელს მთავრობა სხვა რამეშია დამნაშავე, ერთია რომ მაინც არის ჩამორჩენა და მაინც წლის ბოლოს მოუწევს რაღაცების დახარჯვა, მაგრამ მეორეა 9 მილიარდი დოლარი ასესხა ლარი ასესხა ბანკებს. უპრეცედენტო შემთხვევა იყო ქართულ საფინანსო, ასე ვთქვათ, ისტორიაში 2 თვის განმავლობაში 5 ივლისიდან მოყოლებული, რამაც ბუნებრივია სერიოზული საფრთხე შეუქმნა ქვეყანაში ფინანსურ სტაბილურობას. რომან გოცირიძიდან განსხვავებულ პროგნოზებს აკეთებენ ფინანსთა სამინისტროში, როგორც ფინანსთა მინისტრის მოადგილე გიორგი კაკაურიძემ თემის კომენტირებისას განაცხადა, ისინი ლარზე ზეწოლას არ ელოდებიან და ბიუჯეტის შესრულება იქნება 90%-ზე მეტი. მონაცემი რაც არსებობს დაახლოებით 64%-მდეა შესრულებული ხარჯვით ნაწილში, რაც თუ გავითვალისწინებთ, რომ ყოველთვიურად თანაბარი უნდა იყოს მაქსიმუმ 66% შესაძლებელია რომ იყოს. სწორედ ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ შესრულება იქნება საკმაოდ მაღალი, 90%-ზე მეტი ყოველ შემთხვევაში, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ აუცილებლად 1 მილიარდი დაიხარჯება დარჩენილ პერიოდში. აქ არის უკვე დახარჯული თანხებით, რომელიც დონორების მიერ გადარიცხულია და ასახული არ არის შესრულებაში, ამიტომ რაიმე განსაკუთრებულ ხარჯვას დარჩენილ კვირაში ნამდვილად არ ველოდებით და შესაბამისად არც რაიმე წნეთს ველოდებით, რომ ლარზე მოახდინოს ბიუჯეტის ხარჯვა. დღეს ფინანსთა მინისტრის მოადგილეს გიორგი კაკაურიძეს დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტში რატიფიცირებისთვის წარმოდგენილი ჰქონდა რამდენიმე სასესხო ხელშეკრულება. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ხელშეკრულება ეხება აზიის განვითარების ბანკის მიერ საქართველოს მთავრობისთვის გამოყოფილ დაახლოებით 80 მილიონი დოლარის ოდენობის სესხს, რომელიც დაიხარჯება რიკოთისა და რიკოთის ალტერნატიული გზის პროექტზე, როგორც გიორგი კაკაურიძემ განმარტა, სესხის არის 22 თვის ვადით და უშუალოდ სამშენებლო სამუშაოები აღნიშნული პროექტის ფარგლებში დაიწყება 2018 წლიდან. მადლობა ელენა გოგბერაშვილს მოწოდებული ინფორმაციისთვის. საქმის კურსი ამით დასრულებულია, საღამოს შევხვდებით ერთმანეთს დროებით.